მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს წრიული ტარო. წრიული ტარო. რომელიც გვაჩვენებს თუ სად არის აი ჩვენი ჩანაფიქრი, ჩვენი ბედნიერება. რამდენად ახლოს არის თუ რამდენად შორს არის. Tu arsulșia, tu sadaris, agretu ești alcoșa din nebebi, agretu e miniș nebebi, samparu rasit hovčvengan, a ja mebze, pe la pers am sagit hebze, pasuh, kakucem striuli daru. Daru ga ești lebaram de nime varianta, te zic nebam, ertgari transcendentul tamashi. Mie se ganva la geb, arcaneps, a ja ca dava la geb. Da, ise gavaketebot tken dainakhot. Es. Randomat akhlos aris is tkveni chanapi, randomat akhlos khart tken tkens chanapiktan, tkens bedmierebastan. Ai ase erkneba chvens videos. Ese igi gaishleba taro transcendentuli stil, transcendentul stilshi. Da, თქვენ თითოეულ არგანზე ჩაიფიქრებთ, რაღაც აი თქვენს რაღაცა სურვილს თუ რაც არის, რამდენად ახლოს ხართ თქვენს სურვილთან. Ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიიღეთ მონაწილეობა ამ გაშლაში. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. Randinat ახლოს ხართ ბედნიერებასთან. Ai nahet? Erti, ori, sami, otri, huti. Huti varianti. Da, akat stajet evagide mekuse. Mekuse varianti. Anu ese iki. Mudi ta ese. Nahet ralamazat gambakta. Ese iki. 1 2 3 4 5 და 6. Აი აქ იყოს 6. Აი ესე. Აბა ჩაიფიქრეთ ახლა მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აი ამ კარტებისკენ. ჩაიფიქრეთ თქვენი ფიქრი, თქვენი სასურველი ოცნება და გავიგოთ რამდენად ახლოს ხართ თქვენს ოცნებასთან, თქვენს ჩანაფიქრის ასრულებასთან. Romelime și romelime amoirciet, tu gnebat ori schvada schva, survili ceai picret. Schvada schva arcanepse. Cargit, David, scot, pirveli. Pirveli, tu gnebat survili sa astrologis perspectiva. Anu, zic, mi-a se dat și de biro. Mi-a se dat și de biro, avigit, tu gnebat hare se zic, inahet. Rațchi și stomebi, cea ghidenia, tsoroba și ola pereți, arsul și ea, arsul și ceans, nahet, gadahrilia, marțhniv, arsul și amis meret, că nu cu ea argebat, e bat igive și stomebi zdașueba, abav nahot, șem de craic nebat, kveni, survilis, asruleba, ui, ori argani amovita. Ori argani amovita. Tkven shoroba și om zagvaria damiani. Zagvaria damiani, romelis dagav și rebuli, ot kven zbet tan. Nahet, ეს ყველაფერი წარსულში წავიდა. Წარსულში შეიძლება განქორწინებულიც იყოს, იყოთ შეიძლება, აი წარსულში გადავიდა ეს თქვენი ოფილი, ასე ვთქვათ, ოფილი პარტნიორი, აი რაღაც ესეც შეიძლება წავიკითხოთ. Წაიკითხა ამან თქვენი წარსული. Ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. Მომავლიდან მოდის აი ესეთი ახალი ნაცნობი თქვენ ცხოვრებაში. Modis, magram, ce mirchevit, get auditrom, mai zamaiți artaiec, not mis, da, irebeps, mis situas, da, asișem dec. Tkveni, molodini, amurtier tobidan, rom, iknep, eziot, bedniere bas. Iknep, aris, gidevat, șansi, aris, abam, nahot, ramdinat, aris, șansi, tkveni, bedniere bis. Nahet, akra, razgirchev, samvaro, samvaro, girchev, rom, gamofite, tam zedmeti, pikrebiscan. Zedmeti emoție, zedmeti dardiscan. Când viș, viș, și atarept dros.
რომ შეიძლება მარტო ხوار დავრჩები ისა ესა. Გამოდით აია, რასაც გამასხივებს ადამიანი, რა განწყობასაც ასხივებს, იმას ღებულობს ბუმერანგის პრინციპით. Ამიტომ არ გინდათ ეს სევდა, აი ეს სევდა არ გინდათ და იცით რა არის, აი პოზიტივით განიმშვალეთ ხო, თქვენი მომავლის მიმართ. Ყველაფერი კარგად იქნება, რომ გეყოლებათ ოჯახი, მეუღლე, შვილები გეყოლებათ, აი ასეთი სულისკვეთებით განიმშვალეთ. Nu ai aici situație, ai ac, რომელიც საჭიროა personalul აროს გაშლას. Ai rața movida ეს არის. Შემდეგი ვარიანტი, ai ეს. Გადავედით შემდეგზე. Შემდეგი ვარიანტი. Აქ ჩანს წყალქვეშა დინებები, ასეთი სიტუაცია, თქვენ ჩანაფიქთან დაკავშირებით, თქვენ სამომავლო ჩანაფიქთან დაკავშირებით, რამდენად ახლოს ხართ ბედნიერებასთან. Bednierebastan ძალიან ახლოს ხართ, მინდა გითხრათ. Șansi, perspectiva, რომელიც ადამიანს ძალიან ერთი ორჯერ თუ ეძლევა ცხოვრებაში, აი შანსი უნდა გამოიყენოთ თქვენ. Წყალქვეშა დინებები, მე არ ვიცი თქვენ ეს უკვე იცით ეს შანსი და მიმდინარეობს აი ამ ბედნიერების სვლა, ასე ვთქვათ, მიმდინარე თქვენ ცხოვრებაში თუ იქნება. Ყოველ შემთხვევაში ჩანს ასეთი პერსპექტივა, რომელიც უნდა გამოიყენოთ. Თქვენი ბედნიერების თვის. Შემდეგ. Შემდეგ ჩანს, ნახეთ, ჩანს პიროვნება ემოციური გრძნობებში, ასე ვთქვათ, შეყვარებული მამაკაცი. Შეყვარებული მამაკაცი და ნახოთება მისი გრძნობების ასრულების პერსპექტივა. Მისი გრძნობების ასრულების პერსპექტივა. ენერგიების დახარჯვა, ფიქრთან დაკავშირებით. Ფიქრს მიაქვს ძალიან დიდი ენერგია, რომ იცოდეთ. Ძალიან ბევრს ფიქრობს ეს ადამიანი თავის პარტნიორზე, ძალიან ბევრს. Და ნახეთ, როგორც ენერგიების გახარჯვა. Რაზედაც ფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია, ესეც რომ იცოდეთ. Ანუ ამ შემთხვევაში ამ მამაკაცის მიმართ აი ეს პიროვნება, ვიზედაც ფიქრობს, გამოდის ენერგო ვამპირი. Ნახოთ პერსპექტივაში, რაც უნდა რომ ახდეს, აი ამ თავის კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, როგორ ახდება და როგორ მოვა ეს ბედნიერება. Იცით რა არის, აი აქ ჩანს, ბარაგითხრათ შემოკარგო, იმის მაგვირად რომ ასე ყოფილიყო, მაშინ გეტყოდით რომ საკურთხეველია მეთქი და ღვთისმფარველობა არის მეთქი და ერთად იქნებით. Მაგრამ ამოტრიალებული იყო, ასე ჩემი ბრალი ნამდვილად არ არის. Ასე რომ შანსი, პერსპექტივა აქ არის ძალიან დაბალი. Და ისქენით, რა ქვია, მოდით ეს გრძნობები რამენაირად იცით რა გადაერთვით სხვა საქმეზე. Ყველაზე კარგი მკურნალი არის შემოქმედებითად გადაერთოთ რაღაცა სხვა საქმეზე. Ან მუსიკა, ან ხატვა, ან რაღაც, ან წადი თეატრში, კინოში, გაერთეთ, გაერიეთ საზოგადოებაში, მუზეუმში წადი, დათვალიერეთ, ან სულაც სხვა ქალზე გადაერთვეთ. Აი ეს ყველაზე კარგი ვარიანტი კიდე. Შემდეგ, აი ეს ვარიანტი, აბა ვნახოთ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ. Აქ ჩანს პიროვნება, ესეც არის მამაკაცისთვის განკუთვნილი ინფორმაცია. Ეს არის სურვილით, ნუ ესე რა, ცხენზე ამხედრებული რაინდი, რომელიც არის შეყვარებული, რომელსაც სურს, რომ ურთიერთობა დაამყაროს თავის საწინააღმდეგოს ქესთან, ხო? Ვნახოთ, აბა მისი ჩანაფიქრი, ესე რამდენად ახლოს არის აი ეს პიროვნება თავის ჩანაფიქრთან, აბა ვნახოთ თავის ბედნიერებასთან, რამდენად ახლოს არის. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, წყალქვეშა დინებები. Რამდენადაც ეს პიროვნება არ არის შემდგარი, ასე ვთქვათ, სერიოზულად ის არ განიხილავს ამ ურთიერთობას. Ალბათ მისმა პარტნიორმა ეს იცის. Და ეს ართულებს აი ამ ურთიერთობის პერსპექტივასაც. Პიროვნება, რომელიც არ არის შემდგარი, მას გასართობად უნდა ეს ურთიერთობა და ვნახოთ აბა ბედნიერება სად არის. Ბედნიერება. Აი აქ როგორც გამოწვევა ასეთი რჩევა აქვს სამყაროდან ამ პიროვნებას, რომ უფრო მეტად დასერიოზულდეს და მეტი აქტივობა საჭირო, რომ მეტად უფრო მეტი საქმიანი, უფრო სერიოზული ნაბიჯები გადადგას.
ეს პიროვნება მოკლებულია რაიმე, იცით რას, სერიოზულობას, უფრო მეტი სერიოზულობა საჭირო მისთვის, რომ რაღაცა მიაღწიოს, რაღაც ბედნიერებას მიაღწიოს. აბა ვნახოთ, კიდევ ერთს ამოვიღებ, ბედნიერების მიღწევის პერსპექტივა, აი ამ პიროვნებისთვის. ბედნიერების მიღწევის, ნახეთ, წყალქვეშა დინებებში ამოდის ეს პიროვნება, ნუ ეს შეიძლება ორი მიმართულებით განვიხილოთ. ერთი, რომ პიროვნება არის დამოკიდებული სასმელზე ან მოსაწევზე და ის ართულებს სიტუაციას და მეორე მნიშვნელობა კი არის ის, რომ თავის პარტნიორთან ეს პიროვნება გადის უბრალოდ რაღაცა გზას, ტრანსფორმაციის გზას, რაღაცა განვითარების გზას, ერთად გაცნობის, ურთიერთ გაცნობის გზას. ესეც შეიძლება. Შემდეგ, აი ვინც აქ ჩაიფიქრეთ. თქვენს ბედნიერებას რამდენად ახლოს ხართ. მინდა გითხრათ, რომ აი ეს არგანი გააჩნია რასთან დგას. სხვადასხვა მნიშვნელობით არის ხოლმე გაშლაში. ზოგჯერ ორგულობა, ზოგჯერ დიდი გამარჯვება, ემოციური გამარჯვება. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ახლა დამატებით არგანებს ამოვიღებ, რასთან დაკავშირებულია ეს? რასთან არის დაკავშირებული ეს ტულის თასები? ეს არის გამარჯვებით მოპოვებული ემოციები თუ მარცხით მოპოვებული, მარცხით გამოწოული ემოციები თუ ორგულობა? აბა ვნახოთ. ანუ ესე იგი, აქ ვინც ჩაიფიქრეთ, რამდენად ახლოს ხართ თქვენ გამარჯვებასთან? რამდენად ახლოს ხართ გამარჯვებასთან? აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ფრთხილად იყავით, ჩემოკარგო, როგორც რჩევა ტაროსგან ისე მიიღეთ, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, წინ გაიხედეთ, 1000-ჯერ გაზომეთ და ისე გადადგით ნაბიჯი. შეიძლება თქვენ ქონდეთ ჩაფიქრებული რაღაცა ბიზნეს, კარიერული რაღაცა საქმიანობა და ჩანაფიქრი, შეიძლება პირადი საკითხები ქონდეთ ჩაფიქრებული. Მოკლედ, აი აქ ისეთი ინფორმაცია, რომ მაინც და მაინც დიდი ხელშეწყობა არ არის და არც ახლოს ხართ თქვენ აი ამ ჩანაფიქრის ასრულებასთან და მეტიც, ეს არის თქვენი ოცნება. ესე. შემდეგ და ბოლო, აი ეს. ნახოთ, ვისაც აქ აქვს ჩაფიქრებული. ოიმე, ეს რა არკანია მოვიდა? ერთი წამით უკაცრავად. უკაცრავად, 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 ვინც მანდ ჩაიფიქრეთ, აი გთხოვთ, იმიტომ რომ ეს არის სათაო ისამოვიდა, შემერია, როგორც ეტყობა დასტაში, პირველი არკანი, აი რომელიც არის ყუთზე, ყუთში რომელიც მოყვება. ხო და შეგიცვლით, თუ შეიძლება დიდი ბოდიშის მოხდით და აი აქ ჩაიფიქრეთ იგივე, ნუ დაიბნევით ახლა, ვინც ჩაიფიქრეთ აი აქ, მე შევცვალე კარტი, არკანი შევცვალე და ახლა ჩაიფიქრეთ აი აქ. ყურადღების კონცენტრაცია მოახდინეთ აი ამ არკანზე და ჩაიფიქრეთ. კარგით, იმედი აქვს ჩაფიქრებული. აბა ვნახოთ, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც. თქვენი ფიქრები მოდიოდა ახლა ამ არკანისკენ და საერთოდ ასე დანარჩენ არკანებისკენ. და ვნახოთ, აბა თქვენთვის ჩანაფიქრი. რა ხდება? გადაჭარბებული ემოციები, გადაჭარბებული ფიქრები, თქვენ უნდებით ფიქრს, თქვენ უნდებით ემოციების გამომჟღავნებას, დეპრესიას. ფიქრი არ არის საჭირო ამდენი. უფრო ქმედებაზე გადადით. რამდენადაც თქვენ გონიათ, რომ ეს დასრულდა, ეს ამბავი, რაზედაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. დასრულდა, რომ არ გამოვად, რომ აღარ გამოვა და ასე შემდეგ. და რა საჭიროა? ნაბიჯის გადადგმა და ასე შემდეგ. არის პერსპექტივა, თუ გაირყევით, თუ აქტივობას გამოიჩენთ, თუ იაქტიურებთ, იქნება კიდევაც შედეგი. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ აბა შედეგი. შედეგი ნახოთ. აი თქვენი წარსული გამოჩნდა ახლა. წარსულში გადავიდა თქვენი უიმედობა და გადავა კიდევაც უიმედობა წარსულში. აქ ჩანს, ვინც არის შეყვარებული, მაგალითად შეყვარებული. ახლოს ხართ თქვენ ბედნიერ შეხვედრასთან, ახლოს ხართ თქვენ გაბედნიერებასთან. აბა ვნახოთ, კიდევ ამოვიღოთ არკანი. წყალქვეშა დინებები აქ ჩანს კიდევ. რა გზას დაადგეთ? აი რაღაც აი ამ გზების ძიებაში ხართ. ან დროს ხომ გეუნებით, რომ თქვენთან ახლოს არის ბედნიერება. დამშვიდით, დაწყნარდით, ნახეთ, როგორც კვერთხების მეფე.
Tut cu un mama cât simt zânde pe tot cu ertxe bismi pe își am ochidit, camarjul bol am să gătici, tu calbat oni am ochidit, ide vuc ete siro cu imperatrice își am ochidit. Tu un chana picrtan, tu un chana picris, asrule bastan, camarjul bastan, zalian ahlos hart. Isaris tu un pasuch, is calbat oni bistuis, da eski mama cât bistuis. Ai sete informații bii, o tu un tuis. Da, gaișala, dar o randini variante e o. Erti ori sami, otri huti de exi, ex variantat. Ex adamians gaveți pasohi. Da, aramarto ex. Mi bine are obda sa jaro gașla. Vigața ze rezonir de puteți informația, vigața ze ara. Da, sa e tot. Zalien gargirom, când ai sarit aiam sa jaro gașla, imitor vince la migurept, mistui saris es gașla. Ai să ce mă cargipu, didi madluba rom miguret, didi madluba rom misminet, didi madluba rom misminet, când ești gaișa la țriuli daro, aset temaze, ramdenat ahlozhart, ceana picris asoule bastan, ramdenat ahlozhart, bediniere bastan, ai să te iho, ce-i trevandeli, gașla. Cam o hată, tu când imat lireba, video scumut, dați capet. Da, like, e ca garanția să vă vizibilizeze informația cu elaze asuldeba. Tkventi tu unde șehedot. Visați mie să dacă ai informația, vishorebați mie să dacă ai misia, e informația. Ohtebit. Ho, moglet, tkventi titeuli like, zalem nișnovovania centuis, arostuis. Tkventuis pirverikši, da, aros arhis armateba garmitarevistuis. Rače heba mat visați personal urat. Mugesurubat taros gashla. Shegizliat damire kot, khuti chkhra chkhra, khuti shvidi shvidi sami otkhi sami. Vimeoreb khuti chkhra chkhra, khuti shvidi shvidi sami otkhi sami. Damireket dami mesijet, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Onlineshi video zari sashualebit. Facebookis gverdi sheitsvala da es qvelaperi tseria videos kvemot. Facebook-is gverdi, ai aseti sahelit ikneba, ese taros samqaro, ai ese. Chazeret ingliisuri asoebit da gamochteba chemi gverdi. Mobzandit, daimadet chemi gverdi, imegobret. Gavshalot taro online-shi videos aris sashualebit, tken am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Rats unda itsodet tsinastar, amaze qvelaperze pasuxs gaigebt tarosakan. Საჯარო გაშლა უფრო ზოგადი ინფორმაციებია. Პერსონალურად გაშლა უფრო სხვა არის. Კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.